დღეს Medical World-ის ჰოლდინგი მონაწილეობას იღებს ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის მიერ ორგანიზებულ კონფერენციაში, სადაც გავაცანით ექიმებს Medical World-ის ჰოლდინგის ქვეშ არსებული კომპანიების სამედიცინო აღჭურვილობის მიმართულება, ლაბორატორიათა ქსელი და ასევე ჩვენი სასწრაფო დახმარების ცენტრი. ასევე პრეზენტაცია გავაკეთეთ და ექიმებს გავაცანით მაღალტექნოლოგიური დანადგარები და ხელოვნური ინტელექტის როლი მედიცინაში. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა უკვე 11 წლის არის. მისი დაფუძნების მიზანს წარმოადგენდა მსოფლიოში არსებული თანამედროვე მიდგომების, სხვადასხვა დაავადების მკურნალობის, პრევენციის, დიაგნოსტირების მიგვეტანა ნებისმიერი სოფლის ექიმამდე. რა თქმა უნდა, ამას მარტო ვერ შევძლებდით, რომ არა სხვადასხვა ჩვენი მეგობრების კომპანიების დახმარება და ამაში აქტიურად არის ჩართული Medical World-ი, რისთვისაც მადლობას უხდით მის ხელმძღვანელობას. არაერთი სოციალური პროექტი განვახორციელეთ უკვე ჩვენი საზღვრისპირა რეგიონებისთვის, სხვა უმწვევ ადამიანებისთვის, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, ასე რომ იმედი მაქვს შემდგომი თანამშრომლობის. მონაწილეობას იღებს კონფერენციაში 10 წამყვანი სამედიცინო კომპანია და ფარმაცევტული კომპანია, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს არის ჰოლდინგი Medical World-ი, რომელთანაც ჩვენ არა ერთი ათეული წელი გვაკავშირებს და მინდა აღვნიშნო, რომ ზემოთ აღნიშნული კომპანიების და ჰოლდინგების მონაწილეობა უაღრესად მნიშვნელოვანია, ვინაიდან ხდება არა მარტო სამეცნიერო ინფორმაციის გაცვლა, არამედ იმ ტექნიკური მიღწევების, იმ დივაისების, იმ თანამედროვე მოწყობილობების თუ აპარატურის გამოყენება და მიტანა თითოეულ ექიმამდე, რომლის გამოყენების საშუალებითაც კიდევ უფრო იოლდება პაციენტის დიაგნოზის დასმა, მისი მართვა, პრევენცია და მკურნალობა.